მოგესალმებით თეთრშია გურიის ახალი ამბები სტუდიაში თქვენთვის ნინო ვაშალომიძე მუშაობს 26 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებამდე ზუსტად დარჩენილია 54 დღე გურია ტივი აქტიურ რეჟიმში გაარსუქებს საარჩევნო კამპანიას და პროცესებს გვექნება სიახლე საინფორმაციო გამოშვებებში კვირაში ორჯერ გვეყოლებიან სტუმრები პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები რომლებიც ამომრჩევლებს თავიანთ პროგრამას გააცნობენ და მოსახლეობისგან დასმულ შეკითხვას უპასუხებენ გურია ტივი თავის ეთერს უთმობს პოლიტიკურ სუბიექტებს და მოსახლეობას, რათა ერთი მხრივ პარტიებმა საკუთარი თავი გააცნონ ამორჩევლებს, ხოლო მოქალაქეებმა 26 ოქტომბერს სწორი არჩევანი გააკეთონ. პარლამენტის საშემოდგომო სესია გაიხსნა მეათე მოწვევის პარლამენტის ხდომებს სექტემბრის თვეში ორი სასესიო კვირის ფარგლებში გამართავს. მოახლოებული არჩევნების გათვალისწინებით ხდომები შემჭიდროვებულად გაიმართება, რითაც პარლამენტის წევრებს საარჩევნო კამპანიაში ჩართვის შესაძლებლობა ექნებათ. პარლამენტი დაგეგმილი სესიების ფარგლებში ამნისტიის პროექტს, ეგრეთ წოდებულ LGBT პროპაგანდის წინააღმდეგ მომზადებული საკანონმდებლო პაკეტისა და პენიტენციალურ კოდექსში დაგეგმილი ცვლილებების დამტკიცებას გეგმავს. საპარლამენტო ოპოზიციის უმეტესობას ხდომებს ბოიკოტს უცხადებს. არავის ვიცემთ უფლებას ჩვენი მოქალაქეების არჩევანი შეცვალოს და მათ ნაცვლად მიიღოს გადაწყვეტილება. ამიტომ მოგმართავთ, რომ ძლიერი მანდატი მოგვანიჭოთ და საკონსტიტუციო უმრავლესობით ვიყოთ წარმოდგენილი მომდევნო პარლამენტში. შეხედეთ ამ რადიკალურ ოპოზიციას, კოლექტიურ ნაციონალურ მოძრაობას, რომელიც დღეს სხვადასხვა მხრიდან, სხვადასხვა ფორმით და ნომრით გთხოვთ მხარდაჭერას. თუ როგორ მოექცნენ ისინი თქვენს ხმებს 2020 წლის არჩევნების შემდეგ? ანა შეიძლება ენდოთ ასეთ რადიკალურ ოპოზიციას? კიდევ ერთხელ მოგმართავთ, გააკეთოთ მართებული და სწორი არჩევანი. მხარი დაუჭიროთ ქართულ ოცნებას. მავნებლური პოლიტიკური დაჯგუფების გასამართლებლო და აკრძალვა ჩვენი პარტიის წინასაარჩევნო დაპირებაა და სოფლიო პრაქტიკა ანტისახელმწიფოებრივი პარტიების გასამართლებლო აკრძალვასთან დაკავშირებით ჩვენ შემთხვევაში ვერ გახდება შეცხადების თუ კრიტიკის საფუძველი. დღეს ოცნება მთლიანად არის სიყალბეზე დაფუძნებული. არ მხოლოდ იმიტომ, რომ ყალბია თქვენი რიტორიკა მშვიდობასთან დაკავშირებით, არამედ იმიტომ, რომ ყალბია, აბსოლუტურად ყალბია და სიყალბია თქვენი რიტორიკა, როდესაც ადამიანებს ესაუბრებით კეთილდღეობაზე. ეს არის ქვეყანა, სადაც სამწუხაროდ უკვე მე რამდენად მიწევს ამ თემაზე საუბარი, ქვეყანა, სადაც ბავშვები შიმშილობენ. რომ კეთილდღეობაზე ელაპარაკებით ადამიანებს. ამ ხალხს თქვენ ელაპარაკებით რაღაცა გლობალური ომის პარტიაზე და ნაციების დასრულებაზე. რისი დამსრულებლები ხართ ხალხო? ნახევარზე მეტი თქვენთან ან ნაციების მსახური იყო, ან დამფინანსებელი იყო ნაც მოძრაობის რეჟიმის. ეს არის სრული სიყალბე, დიახ. თქვენ დღეს გახართ სიყალბეზე. თქვენ როდესაც საუბრობთ შვიდობაზე, როდესაც საუბრობთ ევროპაზე, აი ამ პარლამენტში საგაზაფხულო სესიაზე თქვენ თვითონ თუ არის ქვეყნის ევროკავშირში გაწევრიანებაზე რუსული კანონით. მე მაინტერესებს აიქროს ხედავთ და ყედავთ ტერიტორიულ მთლიანობაზე საუბარს. თქვენი რუსული კანონის შედეგად რუსეთმა გააძლიერა ზეწოლის ბერკეტები და ოკუპირებული აფხაზეთის საზოგადოებაზე. თქვენი ქმედებებით რუსეთის გავლენებს დიდ, როგორც ოფიციალურ თბილისზე, ასევე ოკუპირებულ აფხაზეთში, თქვენ ხელს უწყობთ აი ამ არასწორი პოლიტიკით ანექსიურ პროცესებს. დაბა ურეკში 450 მოსწავლეზე გათვლილი თანამედროვე სტანდარტების საჯარო სკოლა აშენდა. სკოლაში მოეწყო 24 საკლასო ოთახი, ლაბორატორია, ბიბლიოთეკა, სამასწავლებლო, ექიმის კაბინეტი, სპორტული და სააქტიო დარბაზი, სანიტარული კვანძები, სასადილო და გარე სპორტული მოედანი. კეთილ მოეწყო სკოლის მიმდებარე ტერიტორია. სკოლა აშენდა საერთაშორისო სტანდარტების მიხედვით და სრულიად არის ადაპტირებული შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისთვის. დასრულდა ურეკის ახალი სკოლის მშენებლობა. აშენდა ახალი სკოლა გამოწვევის მიუხედავად. დღეს ურექს უკვე აქვს 450 მოსწავლეზე გათვლილი თანამედროვე ყველა სტანდარტის გათვალისწინებით აშენებული ახალი სკოლა. რა თქმა უნდა, ტრადიციულ ინფრასტრუქტურასთან ერთად არის აბსოლუტურად ყველა ატრიბუტი, რომელიც ითვალისწინებს როგორც სპორტულ აქტივობებს, ასევე შემოქმედებითი კოლექტივებისათვის, ისევე როგორც სხვა აუცილებელ საინჟინრო ინფრასტრუქტურას. რა თქმა უნდა და ცხადია, რომ სკოლა არის სრულად ადაპტირებული სპეციალური საჭიროების მქონე
ბავშვებისათვის, ასევე გათვალისწინებულია შესაბამისი სასადილო ოთახი და მოსამზადებელი სივრცე. შესაბამისად ყველა ის ნორმა და სტანდარტი არის სრულად დაკმაყოფილებული და ნამდვილად შეიძლება ითქვას, რომ ურექს მიუხედავად მრავალი გამოწვევისა დღეს უკვე ახალი ინფრასტრუქტურით ახალი სკოლა შეხვდება ახალ სასწავლო წელს. ულოცავ ურექს, ულოცავ ოზურგეთის მუნიციპალიტეტს და რა თქმა უნდა პედაგოგიურ კოლექტივს და ბავშვებს უსურვებ ძალიან დიდ წარმატებას. საქართველოს მუნიციპალური განვითარების ფონდის დაფინანსებით უკვე დასრულდა ოზურგეთის მუნიციპალიტეტის დაბა ურექსში 450 მოსწავლეზე გათვლილი საჯარო სკოლის მშენებლობა. სკოლა აღჭურვილია ყველა შესაბამისი ინვენტარით და სრულად პასუხობს ყველა თანამედროვე სტანდარტს. ჩვენი ხელისუფლებისთვის განათლება და განათლების ინფრასტრუქტურის მოწესრიგება ერთ-ერთ მთავარ პრიორიტეტს წარმოადგენს და უკვე ჩვენს მომავალ თაობას შესაძლებლობა აქვს განათლება მიიღოს თანამედროვე სტანდარტების შესაბამის საგანმანათლებლო დაწესებულებაში. 2019 წლიდან სკოლა იმყოფება ალტერნატიულ ფარჩში, კერძოდ სხვადასხვა სასტუმროში და წელს პირველად სასწავლო წელს ხვდებით ასეთი ორი სტანდარტებით აღჭურვილ საუკეთესო სკოლაში, რის გამოც მადლიერებას გამოვხატავთ, ძალიან გახარებულები ვართ და პასუხისგებლობაც ასმაგია სწავლის ხარისხთან დაკავშირებით. ვფიქრობთ, რომ ჩვენ ამ ყველაფერს შევძლებთ, სადაც მოტივაცია მაღალია და ყველა პირობა იმისთვის, რომ მოსწავლე ისწავლოს ასეთ კეთილმოწყობილ სკოლაში, რა თქმა უნდა, ხარისხიც სამომავლოდ იქნება უფრო მაღალი. ინფრასტრუქტურის სამინისტროს ხარდაჭერით მუნიციპალური განვითარების ფონდის მიერ ურექსში აშენდა საჯარო სკოლა, რომელიც გათვლილია 450 ბავშვზე და რომლის ღირებულება პროექტი შეადგენს 14 მილიონ ლარამდე. არაერთი სხვა პროექტიც კეთდება სკოლების მიმართულებით ჩვენს რეგიონში და მნიშვნელოვანია, რომ უკვე ეს სკოლა 15 სექტემბერს მიიღებს ბავშვებს. ვაგრძელებთ საინფორმაციო გამოშვებას და სტუმრით გიბრუნდებით ეთერში. დღევანდელი გადაცემის სტუმარი თემის აქტუალობიდან გამომდინარე ოზურგეთის ნომერ 60 საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე ბერდია ლომიძია. მოგესალმებით ბატონო ბერდია და მადლობას გადაგიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. დღეს მთავარი თემა საქართველოში არის 26 ოქტომბრის არჩევნები. ერთხელ კიდევ ერთხელ რომ მივცეთ განმარტება მაყურებელს, რა ტიპის არჩევნებია, ვის და რა სირჩევს ჩვენი ამომრჩეველი? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის. რა თქმა უნდა, 26 ოქტომბერს თქვენთვის ცნობილია, რომ გამართება პარლამენტის არჩევნები, რომელიც პირველად სრულად პროპორციული წესით ჩატარდება და შემიძლია თქვა, რომ ისტორიული არჩევნებია გამომდინარე იქედან, რომ ჩვენ ჩავატარებთ ტექნოლოგიების გამოყენებით ამ არჩევნებს. ანუ საარჩევნო უბნები შეიქმნება 3030 უბანი მთელი საქართველოს მასშტაბით და აქედან 2262 უბანზე გამართება ტექნოლოგიების გამოყენებით კენჭისყრის პროცესი, ხოლო 768 უბანზე ისევ ტრადიციული მეთოდით მოხდება კენჭისყრის პროცესი. და საინტერესო, რამდენად მზად არის უკვე უბნები საოლქო? სანამ უბნებზე გადავალთ, მე გეტყვით, რომ ტექნოლოგიების მიმართებაში საარჩევნო ადმინისტრაციამ წელიწადნახევრით ადრე დაიწყო ინფორმირების კამპანია მეტროსადგურებში, სხვადასხვა მასშია ქვია იუსტიციის სახლებში, მოსახურების სააგენტოებში. ჰქონდა გახსნილი ჩვენ იმიტირებული კუთხეები და წარმოდგენილი იყო აქ ელექტრონული ტექნოლოგიები და ნებისმიერ სურვილს შეეძლო გამოეცადა და მიიღო მონაწილეობა იმიტირებულ არჩევნებში და მოეთავსებინა ბიულეტენი ხმისმთელ აპარატში. გარდა ამისა, ჩვენ უშუალოდ შევხვდით საჯარო დაწესებულების თანამშრომლებს, კერძო სექტორის თანამშრომლებს და მათაც გავაცანით ეს ტექნოლოგიები და დამატებით, ჩვენ ივლისის თვეში, მიმდინარე წლის ივლისის თვეში ყოველ შაბათ-კვირას ჰქონდა რეგისტრაცია, შეეძლო სურვილ ამომრჩეველს, მობძანდებოდა და გაივლიდა ამ კენჭისყრის პროცედურას იმიტირებულს. ახლა რამდენად არის შესაძლებელი ფაქტი? გეტყვით იმას, რომ ამ კამპანიის ფარგლებში ჩვენ 500,000-ზე მეტ ამომრჩეველს შევხვდით მთელი საქართველოს მასშტაბით და მოვახდინეთ მათი ინფორმირება. შესაბამისად, ამომრჩეველიც საკმაოდ ინფორმირებულია და გარდა ამისა, იცით თქვენ, რომ
აქტიურად იყენებს არჩევნო ადმინისტრაცია როგორც მედია საშუალებებს, ვიდეო რგოლებს უშვებთ იქ საინფორმაციო ხასიათის და აგრეთვე ჩვენ სოციალურ ქსელებსაც აქტიურად ვიყენებთ და მაგხრივაც ვაწვდით ინფორმაციას ამომრჩევლებს თუ რა ტექნოლოგია და რომელი ტექნოლოგიები ჩავატარებთ ჩვენ კენჭისყრის პროცესში. აი, გამარტივებული იქნება ამომრჩევლისთვის არჩევნებში მონაწილეობის მიღება თუ ფროსტული? და გამარტივებული იქნება. პირველ რიგში გეტყვით იმას, რომ სამი სახის ტექნოლოგიას გამოვიყენებთ. ეს არის ვერიფიკაციის აპარატი, არის სპეციალური ხმისმთვრელი აპარატი და პლანშეტური კომპიუტერი. სათითაოდ ახლა ორიოდე სიტყვით გეტყვით თითოეულ მათგანზე, ვერიფიკაციის აპარატებმა, ანუ ეგრეთ წოდებულმა ვიუ აპარატებმა ჩაანაცვლა რეგისტრატორის თქვენ გემახსოვრებათ, რომ აქამდე რეგისტრატორებს ჰქონდათ მატერიალური სახით დაბეჭდილი სიები, რომლებშიც ახორციელებდნენ ამომრჩევლის მოძიებას და ხელმოწერას იქ აკეთებინებდნენ. ეხლა სულა ჩაანაცვლა ეს სიები ვერიფიკაციის აპარატმა და ამ აპარატში იქნება კონკრეტული უბნის სია ჩაწერილი და შესაბამისად ამ მხრივ გაუადვილდება კომისიას და თავად რეგისტრატორს ამომრჩევლის მოძიება, ვერიფიკაცია, რეგისტრაციაში გატარება და შემდეგ უკვე მას გადასცემს ბიულეტენს. Ну, ბიულეტენზე ოდნავ მოგვიანებითაც გეტყვით, რა სახის ბიულეტენი იქნება. Და მეორე ტექნიკა ეს გვაქვს, სპეციალური ხმისმთვრელი აპარატი. Და ეს ხმისმთვრელი აპარატი აღრიცხავს მასში მოთავსებულ ბიულეტენების რაოდენობას, ნამდვილი და ბათილი ბიულეტენების რაოდენობასაც და ამა თუ იმ სუბიექტისთვის მიცემულ ხმათა რაოდენობას. შესაბამისად ამ ტექნოლოგიებმა გაამარტივა კომისიისთვის მუშაობა და წინასწარი შედეგებით მინდა გითხრათ, რომ დაახლოებით კენჭისყრის დასრულების შემდეგ, ვიცით რომ საათზე დასრულდება კენჭისყრა საღამოს 26 ოქტომბერს, დაახლოებით 1 საათი, საათნახევრის შემდეგ მთელი საქართველოს მასშტაბით იქნება წინასწარი შედეგები ცნობილი. გამომდინარე იქედან, რომ აპარატიდან თავმჯდომარე ხმისმთვრელი აპარატიდან ამობეჭდავს კონსოლიდირებულ წინასწარი შედეგების ქვითარს, რომელსაც უბანში გამოაკრავს და აგრეთვე პლანშეტური კომპიუტერის საშუალებით გაუგზავნის ცენტრალურ საარჩევნო კომისიას, რომელიც უმოკლეს დროში გაასაჯაროებს თავის ვებგვერდზე და ამ გზით გახდება მთელი საქართველოს შედეგები ცნობილი, წინასწარი შედეგები. თავად ხმის მისამის პროცესი რამდენად მარტივი იქნება ნებისმიერი ამომრჩევლისთვის, ხანდაზმულებისთვის, ახალგაზრდებისთვის, არ აქვს მნიშვნელობა რამდენად? ჩვენ ამ ტექნოლოგიების გამოცდა და გამოყენება დაიწყეთ 2018 წლიდან. 7 სხვადასხვა არჩევნებზე, მათ შორის შუალედურ არჩევნებზეც გამოცადეთ ეს ტექნოლოგიები და მინდა გითხრათ, რომ ყველაზე მასშტაბური გასულ წელს იყო, რამოდენიმე ოლქში ჩატარდა, დაახლოებით 117 უბანზე გამოცადეთ ეს ტექნიკა და არც ერთ ამომრჩევლს პირიქით მოხარული იყო ყველა და გამარტივებულად მიუდგა ყველა და იდეალურად ჰქონდათ ბიულეტენიც შევსებული და მინდა გითხრათ ისიც, რომ თავად ტექნოლოგიებს რა თქმა უნდა წინასწარი შედეგები ამოიბეჭდება, მაგრამ ამის შემდეგ მაინც ხელით გადაითვლის საარჩევნო კომისია და გადათვლის აპოზიციაზე შეადგენს კენჭისყრის შემატება. რაც მაინტერესებს, არის დარჩენილი უბნები, სადაც ელექტრონული სისტემით არ ჩატარდება ოზურგეთში არჩევნები და რომელი უბნებია, რომელიცაც მაყურებელს ინფორმაცია? ხოვაში ხა როგორ მოხდა საკანონმდებლო სიახლეების შესაბამისად მოგვეცა საშუალება, რომ გაგვემსხვილებინა უბნები. აქამდე უბნის შექმნის კრიტერიუმი იყო არანაკლებ 50, არა უმეტეს 1500 ამომრჩევლის უნდა ყოფილიყო უბანი და ეხა შესაძლებლობა მოგვეცა და ტექნოლოგიებაც ამის შესაძლებლობა მოგცა, რომ უბნის მინიმალური ზღვარი 50 და მაქსიმალური 3000 ყოფილიყო. შესაბამისად ჩვენ 55 საუბნოს არჩევნო კომისია გვექნება 26 ოქტომბრისთვის ოზურგეთში, საიდანაც 41-ში ტექნოლოგიების გამოყენებით ჩავატარებთ არჩევნებს. 4 უბანი გვჩება ჩვენს მუნიციპალიტეტში, სადაც ტრადიციული წესით ჩატარდება არჩევნები და შესაბამისად ეს რამოდენიმე კრიტერიუმიდან გამომდინარეობს. ერთ-ერთი არის ის, რომ ყველა ის უბანი, სადაც 300-ზე მეტი ამომრჩეველი არის რეგისტრირებული და 20 კილომეტრიან რადიუსში ექცევა საოლქო საარჩევნო კომისიის შენობიდან,
აქ ყველგან ვატარებთ ტექნოლოგიებით, ტექნოლოგიების გამოყენებით არჩევნებს. ხოლო ის ოთხი უბანი, რომელიც ტრადიციული მეთოდით დაგვჭა ჩვენ ჩასატარებლად, ეს დაახლოებით 30 კილომეტრამდე მეტით არის. ორი უბანი არის ურეკში და ორი უბანი არის სოფელ შომაში. კი ბატონო. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ბერძია, კიდევ მოგვიწევს ალბათ არჩევნების მსვლელობის პერიოდში თქვენი შეწუხება, თქვენგან ინფორმაციის მიღება მოსახლეობისთვის. ახლა კი შევახსენებ მაყურებელს, რომ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ბერძია ლომიძე, ოზურგეთის ნომერ 60 საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე. ვაგრძელებთ გამოშვებას, ახლა ჩვენს ეთერში სტუდია ვაშინგტონის დროა. რამდენიმე დღის წინ ისრაელ ღაზის საზღვარზე გამართული აქციისას ოჯახის წევრები გატაცებული მძევლებისთვის ხმის მიწვდენას ცდილობდნენ. სულ მალე კი ისრაელის ჯარმა 6 მოქალაქის ცხედარი სექტორის სამხრეთში, რაფაში, ერთ-ერთ გვირაბში იპოვა. მოკლულთა შორის იყო ჰერშ გოლდბერგ პოლინიც, ამერიკისა და ისრაელის ორმაგი მოქალაქე. ისინი ჰამასის ტერორისტებმა სასტიკად დახოცეს ცოტა ხნით იმაზე ადრე, სანამ მათთან მივიდოდით. ისინი 7 ოქტომბრის დილას ცოცხლები მოიტაცა ჰამასის ტერორისტულმა ორგანიზაციამ. მათი ცხედრები რაფაში ბრძოლისას მიწისქვეშა გვირაბში აღმოვაჩინეთ. დაახლოებით 1 კილომეტრის დაშორებით იმ გვირაბიდან, საიდანაც რამდენიმე დღის წინ ფარჰან ალკადი გამოიხსენით. ისრაელის მედია წერს, რომ სწორედ მძევლის გათავისუფლებამ შესაძლოა ჰამას 6 სხვა მძევლის მოკვლისკენ უბიძგა, რადგან ისრაელის ჯარისკაცების მიახლოების შეეშინდათ. პრესაში ასევე წერენ, რომ მოკვლთაგან 3, მათ შორის პოლინი და 2 ქალი, ჰუმანიტარული მიზეზებით გაცვლის პირველ ეტაპზევე უნდა გათავისუფლებულიყვნენ. ქვეყანაში არაერთი მასშტაბური აქცია გაიმართა. დემონსტრანტები ამბობენ, რომ მთავრობა მძევალთა გათავისუფლების პროცესს შეთანხმებას ძირს უთხრის და ამის სანაცვლოდ ღაზა ეგვიპტის საზღვარზე სამხედრო წარმომადგენლობის შენარჩუნებას ცდილობს. რამდენიმე დღის წინ პრემიერ-მინისტრმა ბენიამინ ნეთანიაჰუმ პრაქტიკულად დაადასტურა კიდეც, რომ ამის თაობაზე გადაწყვეტილებას დიდი ალბათობით შედეგად მძევალთა გათავისუფლებაზე მოლაპარაკებების ჩაშლა მოჰყვებოდა. ამერებში როცა ისრაელი აწარმოებს ინტენსიურ მოლაპარაკებებს შუამავლებთან შეთანხმების მიღწევის უდიდესი ძალის ხმევით. ჰამასი აგრძელებს ნებისმიერი შეთავაზების მტკიცე უარყოფას. ვინც გატაცებულებს ხოცავს, მას შეთანხმება არ სურს. ისრაელის ერთ-ერთი მომლაპარაკებელი ამბობს, რომ გამოკითხების თანახმად მოსახლეობის უმეტესობას ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების მიღწევა მძევალთა გათავისუფლების ერთადერთ გზად მიაჩნია. მაშინაც კი, თუ ეს იმას ნიშნავს, რომ ჰამასი სრულად ვერ განადგურდება. სამხედრო წნეხმა მძევლები ვერ გაათავისუფლა. ოპერაციების ფარგლებში 8 მძევალი გაათავისუფლეს. 100 მათგანი კვლავ ღაზაშია. თუ რამე ვისწავლით ისაა, რომ სამხედრო წნეხი მათ ვერ გადაარჩენს. სამხედრო წნეხი მათ მოკლავს. მოკლული 6 ახალგაზრდა მძევლის ეროვნული გლოვის პარალელურად ისრაელელები ცდილობენ ნეთანიაჰუს სამხედრო კამპანიით უკმაყოფილება ქუჩაში პროტესტით გამოხატონ. ორშაბათს დასაქმებულთა მასშტაბური გაფიცვაც გაიმართა, რაც 2023 წლის მარტის შემდეგ უდიდესი იყო. მაშინაც გაფიცულები ნეთანიაჰუს პოლიტიკურ ნაბიჯებს აპროტესტებდნენ. ეს გახდა ჩემ ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია. მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, კარგად ზარდებოდეთ.